ხელოვნების სასახლის უკვდავთა ბაღს კიდევ ერთი გამორჩეული მსახიობის, ზეიკო ბოცვაძის ბარელიეფი შეემატა. Მისი შემოქმედება და მოღვაწეობა მეგობრებმა, კოლეგებმა და ოჯახის წევრებმა გაიხსენეს. Ქართულ კინემატოგრაფიაში ზეიკო ბოცვაძემ არაერთი პერსონაჟი შექმნა. Შესრულების მანერითა და სახასიათო როლით მან განსაკუთრებულად შეაყვარა და დაამახსოვრა თავი ქართულ მაყურებელს. Ცისფერი მთები, ანუ დაუჯერებელი ამბავი, იავნანა პალიასტომი ნერგები, ჩაკლული სული, სადაც ზეიკო ბოცვაძემ ბოლო კინოროლი ითამაშა. Და რა თქმა უნდა, ქეთევან ბარათელის პერსონაჟი თენგიზ აბულაძის ფილმში მონანიება. Როლი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მსახიობის შემოქმედებაში. Ეს ვარლამის ქუჩა. Ეს გზა ტაძართან არ მიგიყვა. Ზინავი არ იყო მაინც სათანადოდ რეალიზებული და უამრავი დაუხარჯავი ნიჭი და როლები დარჩა, მაგრამ იმდან დიდი სიხარული მოუტანა მას მონანიებამ, რომ აი ცხოვრების ბოლოს მაინც მან თითქოს რაღაცა შეძლო თავისი სათქმელის თქმა. ეს ქანდაკება, მე ქანდაკებას უწოდებ ამ ბარელიეფს, ნამდვილად გამორჩეული ბატონი თენგიზ აბულაძის უკვდავი ფილმიდან შექმნა ქალბატონმა ზეინაბმა უნიკალური როლი, აი ეს გამოვიდა ზუსტად, აბსოლუტურად იდენტური. ჩემი დიდი ხნის ოცნება იყო, რომ უკვდავი იყო ჩემი დის სახელი. იმიტომ რომ მართა ღირსი იყო ამისი. მიხარია რომ ამდენ ხალხს ახსოვდა, რომ დღესაც სიყვარულით იხსენებენ. ქალბატონი ზეინაბე, მიუხედავად ამ საყოველთაო აღიარებისა, ყოველთვის გამოირჩეოდა მისთვის დამახასიათებელი თავდაჭერილობით, თავდაბლობით და მან მე ვფიქრობ მოიპოვა ყველაზე დიდი ჯილდო, რაც შეიძლება რომ არტისტმა ინატროს, ეს გახლავთ მისი მაყურებლის და მისი ხალხის სიყვარული.